თბილისის მერია 19 ივნისიდან უსაფრთხოების მიზნით გმირთა მოედანზე არსებული ესტაკადის შემოწმებას იწყებს. გეგმიური გამოკვლევის სამუშაოები გმირთა მოედანზე 7 ივლისის ჩათვლით ჩატარდება და ამ პერიოდში ღამის 2 საათიდან დილის 6 საათამდე გმირთა მოედის ესტაკადაზე საავტომობილო მოძრაობა დღეგამოშვებით სრულად შეიზღუდება. ამის შესახებ კახა კალაძემ მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ისაუბრა. ესტაკადებს ჩაუტარდება. მიმდინარე ეტაპზე გეგმიური გამოკვლევა გამოცდის სამუშაოები გმირთა მოედანზე ჩატარდება, ესტაკადებს ჩაუტარდება. აღნიშნული პროცესი მოიცავს ესტაკადის კონსტრუქციული ელემენტის ტექნიკურ შემოწმებას, მათი გამძლეობისა და ფუნქციონალურობის შემოწმებას, რაც აუცილებელია უსაფრთხოების რისკების დროულად გამოვლენისა და პრევენციისთვის. მსგავსი პროფილაქტიკური ღონისძიებები ხელს უწყობს პოტენციური საფრთხეების თავიდან არიდებას.